24 წუთში პირველ საათზე გამოცხადებული გვაქვს შეკრება ვერის ბაღში ჭადრაგის სასახლეში პირველ საათზე. შეკრების სურვილი გაჩნდა ჩვენ შორის, ამომრჩევლებს შორის, თბილისის მოსახლეობას შორის იმ ნაბიჯის მხარდასაჭერად და იმ გადაწყვეტილების მისასალმებლად, რომელიც გულისხმობს ერთიანი კანდიდატის, ოპოზიციური ერთიანი კანდიდატის გამოკვეთას. ყველაზე საზრიანი გადაწყვეტილება გაერთიანების მხარეს არის. ეს მე მგონი საკამათო არ არის. ამდენად თბილისელები აწყობენ შეხვედრას ჭადრაგის სასახლეში იმის გამო, რომ გამოუკვეთოთ ეს საზოგადოებრივი აზრი გაერთიანების სასარგებლოდ.